Sicoțlistvis sashishi tsqali ladodexshi ladodexis mtskhovroblebi ambobeln rom tsqalsonqanebshi potlebi da matlebi moqveba. Aresamtvorobo organizatsiis tsarmomadrenlebi tsqlis sistemis moqesridebistvis ramoqopili tanxis aramiznobrivat kharjaze saobroben mosakhleoba tsqlis satave nadrobobebis gamartva sitkhos. Am reportajis momzadebashi dakhmareba ladodexis televiziam garbitsia. Ეს ლაგოდეხის სასმელი წყლის სათავე ნაგებობა. თითან წამოსული ზედაპირული წყლები სწორედ ამ შემკრებში გროვდება და მოსახლეობას ასეთი სახით მიეწოდება. წყალშემკრებში რითაც ლაგოდეხი და მისი მიმდებარე ხუთი სოფელი მარაგდება, მღრნელები და ქვეწარმავლები ჩადიან. ფილტრების მაგივრობას აქ რკინის საწოლის შანგიანი ზამბარები ეწევა. ზედაპ როგორ ხდება ამ წყლის გაფილტრა? ფაქტურად ყველანაირი სიბინძურე შეიძლება მოხდეს სასმელ წყალში, იმიტომ რომ ეს ტერიტორია ფაქტურად დაუცავია. ლაგოდეხელები ამბობენ, რომ მონკანებში წამოსული წყალი ამღურეულია და მას ფოთლები და ჭიები მოყვება. მდგომარეობა უამინდების დროს კიდევ უფრო რთულდება, რადგან მთებიდან წამოსული ნიახვარი თავღია სათავეს უერთდება და მონკანებში ტალახიანი წყალი მოდის. თუ ძალიან მოუშვებ მონკანს, მაშინ ძალიან მღრიე მოდის. უნდა იყოს დიდხანს მოუშვებული, რომ ცოტა დაძლევა. უფრო უნდა მოუკლო, რომ სუფთა წყალი როგორმე დავლილო. Დამპალი ფოთლები შიგა. Წრუბელებიც ძალიან ხშირი შემთხვევაა ჭიქაში რომ ჩავასხავთ, ბევრი არის. Ჩვენ იმის საშუალება არ აქვს, რომ შევიძინოთ მაღაზიიდან ის წყლები და ვსვათ. ლაგოდეხის საინიციატივო ჯგუფის ინფორმაციით, სასმელი წყლის სისტემის რეაბილიტაციისთვის უკანასკნელი ხუთი წლის მანძილზე ადგილობრივი და ცენტრალური ბიუჯეტიდან 2 მილიონამდე ლარია დახარჯული. წყალმომარაგების კომპანიამ ლაგოდეხის სათავო ნაგებობაში ერთი ფილტრი დაამონტაჟა, რაც მოსახლეობის რაოდენობის გათვალისწინებით საკმარისი არ არის. Შარშან უნდა დამთავრებულიყო, ასევე გამოიყო თანხა 2 მილიონამდე. Octombrie sună de amtaure bulică, filtre bună ca ete bulică, cum ertfel de samu de amot, la bude smie, cu subtați cali. Magram rogor, tu ce nu he dau, tararis, tu ce nu cali modi si se vei, ce nu se mongane și muhoiba atas neri ragat se vei, și el băit cu as polufabricate și tevze, vei zbaca, ei bice, ai zoc se ține, ba magram mahla se iaris. ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ამბობენ, რომ აღნიშნული პრობლემის მოგვარება წყალმომარაგების კომპანიის კომპეტენცია და გამგეობას არაფრის გაკეთება შეუძლია. გაერთიანებული წყალმომარაგების ტექნიკური დირექტორის განცხადებით კი სათავე ნაგებობა წყლის სისუფთავეს უზრუნველყოფს და შესაძლოა იგი მილებში ბინძურდებოდეს. სამწუხაროდ გაერთიანებული წყალგანარი ჩვენ დაქვემდებარებაში არ არის, ჩვენ რაც შეგვიძლია თხოვნა და მოთხოვნა და მიწერა, რომ აი ესეთ პრობლემები კომპანია ყოველდღიურად აკეთებს ქიმიურ ანალიზს ამ ორივე სათავენაგებობაზე. ჩვენ გაკეთებული გვაქვს კომპანიას განხორციელებული აქვს რეაბილიტაციო სამუშაოები, არის დარჩენილი უშუალოდ ქალაქში მაგისტრალური და შიდა ქსელის რეაბილიტაცია არის დაგეგმილი, მიზანშეწონილი არის ინდივიდუალური გამრიცხველიანება მოხდეს ლაგოდეხში, რათა ყველა მოიხმაროს მიზნობრივად და რაციონალურად წყალი. ლაგოდეხში სასმელი წყლის პრობლემის მოსაგვარებლად ადგილობრივები და საინიციატივო ჯგუფის წევრები წყლის ხარისხის შესამოწმებელ დამოუკიდებელ ექსპერტიზას ითხოვენ. ჯგუფმა დახმარებისთვის საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელ კომისიასა და პრემიერის აპარატს სპეციალური წერილით უკვე მიმართა.